აუ, ისევ ინტერნეტმა გაჭედა? იცით, აპლიკაციას ვერ ვთიშავ, თანხას მაჭრის. შეგიძლიათ დამეხმაროთ? დავაფიქსირებთ თქვენი პრეტენზია და გთხოვთ დაგველოდეთ. თქვენ იმყოფებით რიგი ინტერნეტ ბანკის აპლიკაციას ვერ ვთიშავ, თანხას მაჭრის. შეგიძლიათ დამეხმაროთ? აქაც არ არის ინტერნეტი. მე გახლავართ გვანცა ჩხეიძე, კომუნიკაციების ომბუდსმენი და ჩემი საქმიანობის მთავარი მიზანია კომუნიკაციების სფეროში თქვენი უფლებების და კანონიერი ინტერესების დაცვა. საჩივარი დარღვეული უფლებების თაობაზე შეიძლება წარმოდგენილ იქნას ელექტრონული ფოსტის ან სამსახურის ვებგვერდზე არსებული საჩივრის ფორმის საშუალებით. დაიცავი შენი უფლებები, მიმართე კომუნიკაციების ომბუდსმენს.